დავფრინავ ცოტა სადღაც. ეხა რეპერი აღარ ვერ ვარძობ 15 წუთით ადამიანი. აჰა, აუვარდა, თავში აუვარდა. რობერტო მავანმა დააწესა პრიზი გამარჯვებულისთვის. მას შევინახავ. შეინახე. რაც თქვი, მაგას გადავწყვეტი აუცილებლად. ამიდა მოსკა იყო ჩემი მაინც მოიგებდნენ. საიდან არიან ეს ჭუჭუები თესლი დუო? რატო ვერ გაიხარეს ესეთი თესლი თუა? ჯოხაძე კეთილებს შევეცი. აუთხრა ბოდიშვილი. ანდრე ჯოხაძე. 1 2 3 4 5 6 Flow Fest 2026 PVP ბეთლი მავანის სიუჟეტი პანჩლაინი გავიყნოსე აღარ მინდა მეტი თუ ვერ იკაიფე შეგეცვალა სახის მიმიკა არ იყიდება აფთიაქში ჩემი ლირიკა მძიმე წონაზე დმასკდება oversize მაიკა შემდეგ მეცე ბიჭო დამიყენე თუნდაც მაიკლა არც დახურვა მეშლება და არ მეშლება ჩაცმა face კონტროლსაც გავივლი თუ შემიშვებს დაცვა ერთმანეთს ეჯიბრებიან კაბი ბანი ტახა მოსკარი თმაში ვერ შავში დილით ადრე ავდექი და მოსიყავა პელე ჩემთა ბეთლი თუ მოგინდა ჭუპა-ჭუპას მერე მძიმე წონაზე დმასდება oversize მაიკა შემდეგ ბედზე დამიყენე ბიჭო თუნდაც მაიკლა. ფრისტაილი წავიდა. ფრისტაილო ვაკა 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 მაკა დონდი დონდი რაილო ფრისტაილო ვაკა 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 ფაილო. მედი რამე და მავანი გავარ საქუჩაში და მერე უნდა მივწე ხახაში. ჩემი ჰა? კაი იყო, კაი არა უშეს. ხუმრობა ხო იყო? ჰა, არა ხუმრობა იყო. სირცხვილია ეხლა უყურე აქ შენ ვიღაც რეპერებს ჩაწერდი და იმაზე უკეთესად რომ დავაფრისტაილო. ჩამიწერე შენ. პირველი ვარ, ოი. მერე იქნება ნარასტაილში. რეპერები შენ თუ გონია, ქუჩიდან მოდიან ზღვა ყველა. ეწყინა რომ უთხარი ხახაში მეთქი. დავაი. დამაგარი გოგონა მყავს მე ისა გამრთობი, კი არა და ფუშფუშელები უნდა გეჭიროს ეხლა და უნდა ცეკვავდე. მიდი ერთი შენ დაიწყე და. არ ვიცი, შეჩემ რა ის ფრისტაილი უთხოვდა. მიდი დაიგიდე. ხახაში ხო კაი იყო, ხახაში გამო. ხახაში გაგისწორდა, კაი იყო. დამავანი გავართა ქუჩაში და ისე უნდა მივაწოდო ხახაში და რა მაგარი კაცი იქნებოდი შენ თმაში და ამ თემაში დავიწყოთ თამაში, აი თორსე და რაში რაში? ეხლა ვიმყოფებით მე და ლუკა მთაწმინდის პარკში და თუ არ გაჩერდება მივცემ ტრაქში. ჰა ჰა ჰე ჰო. სირცხვილი. თავზე უნდა დატრიალებულიყავი. თავი არა მაქვს. მე ვარ პირველი და უკანასკნელი ალბათ. არა. ბიჭო, ეხლა სირცხვილია მართლა ჩემზე ცუდად გარეპოს ვიღაცა რეპერმა. იმას რო აკეთებ ამ. ხო, მე ვითომ რაღაც რო უნდა გააკეთო, ხო იცი მე წელი მტივა და მადლობა ძმაო, მადლობა, ძალიან მაგარი იყო. ეი, ეი, შევწყდათ ხმაური. ეს თამაშდებოდა ხო? წავიდა. ეს თამაშდებოდა. მიდი აბა. MC ჩემგან ხელმარჯვნივ საბა საპანაძე, რომელიც პოეზიაში ძალიან კაია და რეპში ვნახოთ. წავიდა. არა, მე რა. ჰა. არა. წავიდა, მიდი. არა. არც ვიცი, არ უკვე კაია. გამდის ძმა. როგორ გაგდისო მართლა არ ვიცი, არ გამოგამორჩი არ გამოგადგები. მაშინ გვიცეკვე. აი ორი რაღაცა რაც იმენა არ გამომდის, აი რატო? კითხე რა ძიათ ვინ მაშინ ლექსი. ორ ზღვაშუა ძველის ძველად საომარი იყო ლელო, ის გადარჩა დასახელად ეწოდება საქართველო. მადლობა ძმაო. ბოდიში რო ვერ გამოგადექი, მაგრამ ეს კაია რა, უფრო გაბედული ჯობია იყო ცხოვრებაში. MC ჩემგან ხელმარცხნივ ამჯერად შალიკა. იო. დავიწყო რაუნდი? რაუნდი, წავიდა. არა, ვერ დავიწყე. არა, მე მარტო რულის წრიალის. არა, მიდი. შენ. დავი. წამო ბეთლზე უნდა გაგდისო, ეს ბალგარკის ქვა ტრაქში უნდა გაგისო. ვერ დაასვა იმას მელოდიას, მაგრამ არის ყური არ მუშაობს გაიგე. აი, თავიდან, დავაი. წამო ბეთლზე უნდა გაგდისო, ეს ბალგარკის ქვა ტრაქში უნდა გაგისო. აუ, ძაღლობა, გავიქეცით ჩემი დედა. ჰეიო, MC ჩემგან ხელმარცხნივ ანა აბაშიძე. მე ხა ბიტს გირთავ. რას ვაკეთებთ? ბეთლობთ? უნდა გამდისო. მე ვიწყებ? ხო. მაგრამ მოიფიქრე, მე ვიცეკვებ მანამდე. შენ ხარ მავანი, მე კი თავადი, შენი ადგილი დღეს აქ არა. Crazy. აი, აპლოდისმენტები. ჩემი აპლოდისმენტები. ძალიან მაგარი. მაინცა მოვიფიქრო. მე ვარ მეჯოგე, კვარაცხელია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ დანაცხელია. ჰე. მაგარი იყო. ეს ბარგალკის ქვა არ მეკუთვნის? მოდი, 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 მოდი. როგორ ხარ? ა, შენ არ გადაწყვეტ. კითხვები გაქვს მომზადებული თუ რა იყო? არა. ვინ არის კითხვა დაგვიშვი და გიპასო. დავაი. გამდისე. და რატო გაგდის? პროსტა. ერთ კუპლეტს გეტყვი. ხო. დავაი. ეი შენ ნაბოზარო სანამ სხვას განიკითხავ ჯერ შენი უნდა აღიარო. მნიშვნელობა არ იქნება ვინ იქნები შენ, რობერტო მავანი, თავანი, თავარია არ იყო არავინ. რები ამიწევია? მე გაგდისო? გაგდის. გაგდისოს. მაგის დავაი. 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 სოლის მოყვანა თუ გინდა არ გეყოლება მთხოვნელი, იმიტომ რომ შენ ხარ ყოველია. საღო! ე, დავაი, დავაი. დავაი, გავაბრალე. დავაი, დავაი. ე. არასოდეს მოგცემ შენ ქალი შვილი, იმიტომ რომ ვტყრავ და რამი შვილი. დავაი, დავაი. ამ პოლემიკაში დავაი, დავაი. დავამთავროთ. ისე ნოტაზე იყო. რობერტ არის ჩემი ძმა რა, ერთად კარჩე, ჩვენ ავართ იმენა ერთნი. უსაყვარლესი კაცი ხარ და დიდ პატივს მისცემ. შენ გენაცვალე. გენაცვალე ძმა. არაფერი შუღლი და ის არ არის რა ხო ასე. ერთნი მარად. აი ესე გამდის ეს ძმაო მომიდეს კარგი სტრატი. დამტოვეს ასე. გადისული. გამადისინე ვინმე კაცი არა ხარ. მოხალისეები არის. აგი აგიჯაყდა. დღეს შენ უნდა გაგდიშო რა კაფარია კეპი. შენ უნდა გაგდიშო რაგან არიცი რეპი. ვინმე გამიზე დისკი არიცი დისკი. იო, რატო გიკიდია კისერს ეს დისკი? იკეთია ბარგალკის ქვა. მერე რა, შენ რა. გააგზე. გიგებ. აბა, ძმა ხარ, MC ჩემგან ხელმარცხნივ. შეიძლება ბევრი ფანი და მე კრიტიკოსი წონარი კროსი ვიტკამის თუ ვაჭამე დიდი კოვზი მოსკა ჩემთან ბეტლი მოგიწია დიდი დოზი ტრილოგია არ ვიცი მე შეხარ ჩემი ლიჩნი ბოსი ესეთი მესნობია გავინახავ სათვალფირი რატო ბეცვაობე ბიჭოლა და ალთანდილი მოსკამ კითხა ასე კარგად როგორ ქენი ჯიმაე ანუ იცი მე რო ჯობი ვარ ხალსაწერ ჯიმავე მაიცა გურამი და ავთანდილი თვითფრინავში ზიან. პილოტი აღებს კარებს კითხავს რას გადაყრიან. ამინ გადააგდო ჩემი ფლოუ მანერები. მოსკამ ამ ფინალის სამონტაჟებელი ხმები. სტუდიაში მეუბნება ფლოუ და მედო. 99 რაღა ბარე მასი აგეღო. ჭიჭიკია ბიჭიკია ბიჭო აღარ გარეპო. თქვენი სისხლი ვაზირები შვენი არის სამეფო. ბაგარაგოა. ამათ ის გაუთავდათ ეთყობა? ბითი გაუთავდა? მე და ჩემო. სად ვართ გავაქცევოთ? მე არა ვარ მზად. მაგისტადი. ჩვენ წერნა არ გაგვიჩეკავს. ბითი ჩაგვირთა გავჩეკავ პროსტა. ათამიო და გავჩეკავო. არტისტები, ჩემგან ხელმარჯვნივ! დაიწყო, დაიწყო. შენ ხარ მუფასა, შენ ხარ ნაბოზარის კარი. გვერდში გიყენია შენი პირადია ფთარი. ბავშვი ვიყავი გამაგდა როცა წვიმდა. დღეს იქნება ფეროდესაც დაბრუნდება სიდა. ცილები მოვიმატე ამ დაუსახურებდი. შესანამ მოვიფასი ფოზებს უპაყურებდი. ჯუმში ტურში მივეცი და დაამომიყვანა. პატარებთან გამეცლავე შენ გაქცეს უფროსი. და ბავშვებს ყამავს როგორ ჩემი უბნის დოზი. ალო, ალო, ერთი, ერთი, 1 2 გისმენთ. მე ვარ ბანი ბათუმში ვარ და მეხმაროთ იქნებ. რაში საქმე გონზე გითხარით რა ხდება? თელისაც მაკასო გიღამენ და გვამურტელა. ვისაც ბანი გიყვართ იცოდეთ რომ ყოველ ღამე იმას ვისაც თქვენ არ გიყვართ ბანი ძაგზამოსი. რამდენად პროჭი უნდა იყო ესო ციყვის ბიჭი იაგმა იქმა შუა ბეცზე რო გეზახოს ქოცი. ჯაზ გიზავდა დღეს. მიხიბია რომ ქვეყანაში ჩატეს პოკემონს მიგავს. ანუ აკომპლექსე ბავშვებს რო დაწინე ორჯერ ფიქრობ სანამ აღარ ღამე თვალე. ორივეს გამუშიმა ლურზას. ამის გამო არასაწერე ჩასახურა. თუ მოიგო ბეთლი მოკა გაუწია ხელფას. თუ წააგო იმედია რო არ გააგებ მას. იწილები არიან რასაც დაუბრიკენ გავს ეგ არ გადაიფი რომ ვეღარ წაიგა ერთმა. ჩემი მოში პიტია თუ უყინა მერე გეტავს. საიდან არიან ეს ჭუჭუები თესლი დუო? რატო ვერ გაიხარეს ესეთი თესლი თუა? ცოტა ხოდა ბანი და ასქალიშვილი ჩაბარდა. მერე ცოტა ხანი ბანი სხვებთან იმესწალა. გვიგონა ამ არის ისტორია გაიმაცა. დინამიკის ქვეშ. ეი იო! მესამე რაუნდი. აი ყურის ექიმი თუ იცით დავიწერეთ კომენტარებში. ზაბლიდან დაარეკეს ხმაურობენ. ცოტა რომ არ ვიხტუნაოთ რა თუ შეიძლება. გაუთხრა ბოდიში. ანდრე ჯოხას. მაგარი ყელი აქვს ძმაო ამბის. მაგარი ყელი აქვს. არ არის ვაზარი ბოდიშვილი ვიყო არ არის. რა სიტყვის კომპეტენტური ჟიური. შევქმნათ ხმაური. AI ყავთ ჟიურიში? ვინა? AI? AI არის ჟიური. მოგეწონათ ხალხო? აი ეს ყოფილა AI. მესამე რაუნდი. გუნდი ხელმარჯვნივ. რა გამოვიდა რომ AI მკავი მოსკას მიცა ძალიან საინტერესოა სეზონი ვის მიაჩნია მაგრამ რადგან ბევრად პირველი რაუნდი კამი და მოსკა. ჩემზე ეგ ზეწოლა არ მოქმედებს ხო იცით. თუ გინდათ ბანი დაჰაიკიოთ, თუ გინდათ კამი მოსკა, მე მაინც ჩემით გადავწყვიტავ. აი, ნამდვილი მესამე რაუნდში დიდად სიმართლე რო გითხრათ, ტექსტებს არ ვაკვირდებოდი, რა საჭიროა ტექსტების დაკვირვება ერთმანეთში, ფლოუები და სვიჩები და უნიკალური ფლოუები. ტექსტის დედასა ფლოუ იქნებოდა რაც უფრო მეტი, კარგი სვიჩი იქნებოდა და ისეთი აი რასაც მაგალითად არ ველოდი. ამიტომაც ეკო შენ გადარჩი, ჩემი ხმა გავიდა მოსკა. ძალიან გთხოვთ. აქ ვინც ხართ ფინალში ხართ გამარჯვებულები, იმიტომ რომ ამდენი ხალხის სიყვარული გაქვთ, ვინც აქ თქვენს გამო ამოსული. სელფი მინდა დეისაძესთან. კამის და მოსკასი მეორე ნაწილი იყო. თქვენ ვისკენ იყავით? აჰა და ვანი. გული დაგცდა. AI. მე მეგონა თქვენ გადაწყვეტდით. მეც მეგონა, მაგრამ ჩემამდე გადაწყდა და გადაწყვეტილებას დავეთანხმე ამ შემთხვევაში. და თქვენთან რო ფრე მოსულიყო, მერე თქვენ რა საპირებთ? რაც თქვი, მაგას გადავწყვეტი აუცილებლად. ამიდა მოსკა იყო ჩემი მაინც მოიგებდნენ. ა მიზეზი რა? ამ შემთხვევაში ეგ იყო ფანჩების სიმრავლე და ფლოუ იყო მრავალფეროვანი. კაი იყო, იუმორი რაღაცა მე. კი, მეტი იყო. თვითონ მოსკას ყელი როგორ მოგწონს? ხელი? ყელი, ხო. ხელზე არ დაკვირვებია. არა, ეს ხმა რომ მოდის. ეგ მრავალფეროვნებას ძენს ამ შოუს და უკეთესია, კაია ძალიან. ხასიათები. შეგიძლიათ რომ მე გამდისოთ. არა, შენ მიყვარ ხარ ძალიან. მეც. მადლობა, ძმაო, ძალიან დიდი. ყელი როგორ გაქვს? იდეალური. შეგიძლია რომ მაგ ხმით გაქვა რომ გამოიწერო ჩემი ახი. დაბალ ხმაზე ვერ ვშვები ხოლმე. ანუ ეხა ასე რო ვლაპარაკობ ეგრე ვერ ვშვები. უნდა ვიყვირო და ბიტი უნდა იყოს ჩართული. მაგრამ გამოიწერეთ არხი. რობერტო მავანმა დააწესა პრიზი გამარჯვებულისთვის და ამას შევინახავ. გილოცავ. პირველი კაცი ვარ, ვინც ზედიზედ ორჯერ მოიგო. გამდისო თუ შეგიძლია. რა რამოდენიმე არ ზის შენში. 8 თვეა, აი ეხა აი იმაც ეგრეთ რომ 8 თვეაო. 8 თვეა მოსკასთან იყავი საწოლზე, აი 8 თვეა ადამიანებს აი ესე გზივარ, ღამე ვფიქრობ და შრომამ შედეგი გამოიღო. გამოიღო და აღარ მინდა, არ უნდა მევასებ და დავფრინავ ცოტა სადღაც. ეხა რეპერი აღარ ვერ ვაზობ 15 წუთით ადამიანები. აჰა, აუვარდა, თავში აუვარდა გეუნი. არა, ხადავ. სხვა რამ არტურა გამიდის. რო გამდისო რა. ამან არაო. მედი უცებ, აი ძმაო, არა და არა, რა პრობლემა. მოდი აქ დავასრულოთ ჩვენი სიუჟეტი. ეი, ეი, იო. გადაცემის წარმომდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. მოსკარითმა შივერს ჩავსვი. ჩინელებსაც ვაცინებთ კაცო.